კუროს, აქ კუროს ნიშანს, აქ პრობლემა დაგროვების. დაგროვების, ამიტომ შესაბამისად პრობლემა აქ გაცემის. ანუ რაღაცა მოიწყვიტოს, რაღაცაზე უარი თქვას. Ну, ჩვენ ყველა მიცის, რომ მიუხედავად ზოდიაქოს ნიშნისა, ყველას გვაქვს დაუშვათ ხო სახში რაღაც ძველი ნივთები, რომელსაც ვერ შორდებით, რომელსაც ვერ ყრით, რაღაცა აბსოლუტურად არასაჭირო კავშირები. ასევე შესაძლებელია, რომ მორალურად უკვე დაძველებული ფასეულობები და ბევრი რაღაცა, რაც არ არის საჭირო, რაც უკვე ვიტყოდი სიძველია, ხლამია და აი ამ მიმართულებით, ეს ნელ-ნელა უნდა შევცვალოთ, უნდა მოვჭრათ ეს, უნდა გავთავისუფლდეთ და რადგანაც ეს პირველი დაბნელება ამ ღერძზე და არის ნაწილობრივი არასრული დაბნელება, არ არის აუცილებელი, რომ ეს ცვლილებები იყოს გლობალური, მთავარია თემა დაისახოს. ხო, შეიძლება ნაწილობრივი ცვლილებები შემოვიდანოთ. სინამდვილეში ეს თემები იქნება აქტუალური მთელი 22-23 წლის ოქტომბრამდე, იმიტომ რომ შვიდი დაბნელება გველოდება კიდე ამ ღერძზე და მხოლოდ ამის შემდეგ, როცა ჩვენ ამ ციკლისგან გამოვალ ციკლიდან, ჩვენ საბოლოოდ შევიცვლით ჩვენ ფასეულობებს, ჩვენს დამოკიდებულებას ფულთან, ვიღაცა პირიქით შეიძენს, იმიტომ რომ ფოკუს გადართავს სიტყვაზე, რაღაცა მატერიალურ სფეროზე და დამატებით შემოსავლების წყაროზე, ვიღაცა რაღაცაზე უარ სიტყვის, იმიტომ რომ თვითონ ეს ღერძი გაიძულებს, რომ დაფიქრდე მაღაზე, რამდენად ენერგია, რომელსაც მე ვდებ საქმეში, რამდენად ადეკვატურია იმისი, რასაც მე ვიღებ ამ საქმისგან.